მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე, რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება თქვენზე? როგორი ხართ, ან ვინ ხართ მის თვალში? როგორი ხართ, ან ვინ ხართ მის თვალში? ნახოთება. რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება თქვენზე? ეს ანთელი სად დავდგათ? არა იყოს აქ. ესე იგი, თქვენთვის გაიშლება ეს ჩვენი ოქროს ტარო, რომელიც გამოიყურება აი ასეთნაირად. აი ასეთნაირად გამოიყურება, ესეთი ლამაზია. და ვიმეორებ ჩვენი საუბრის თემას, რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება თქვენზე? როგორი ხართ მის, როგორი ხართ, ან ვინ ხართ მის თვალში? როგორი ხართ, ან ვინ ხართ მის თვალში? ჯერ პირველ რიგში შევეკითხო ტრადიციული შეკითხვა. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს ერთად? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება, ვისაც წაადგება ეს ინფორმაცია. მიმდინარეობს საჯარო გაშლა, გამოიწერეთ ტარო სარხი, რომ არ გამოგჩეთ, აი ასეთი და სხვა თემაზე ჩაწერილი ვიდეოები, ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებიც, რომელიც იმართება ხოლმე ჩვენ სარხზე. და თქვენ საშუალება მოგეცემათ, რომ პირდაპირ ჩეთში დასვათ ტაროსთან თითო-თითო შეკითხვა. ეხლა კი საჯარო გაშლა. რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება თქვენზე? როგორი ხართ, ან ვინ ხართ მის თვალში? როგორი ხართ, ან ვინ ხართ მის თვალში? რას ფიქრობს? ნახოთ ჯერ პირველ რიგში, როგორ ხედავთ თქვენ თქვენ ორივეს ერთად. დარო ნახეთ, ეს ურთიერთობა არც იქით არის, არც აქეთ. ვერ გადაგიწყვეტიათ, დარჩეთ თუ გახვიდეთ. იგი ისიც ამას ფიქრობს. ვერ გადაუწყვეტია რა ურთიერთობა ეს, ჯერ არ არის ჩამოყალიბებული გესმით, არ არის ჩამოყალიბებული და არ იცის როგორ მოიქცეს. არადა ემოციები და გრძნობები არის უკვე. ემოციები და გრძნობები არის უკვე. თქვენ შორის რაღაცა ბარიერია იმისათვის, რომ განვითარდეს თქვენი ურთიერთობა, იმისათვის, რომ დაოჯახებით დაგვირგვინდეს თქვენი ურთიერთობა, არის რაღაცა ბარიერი. მოკლედ, საორჭოფო ურთიერთობაა. ნახოთ შემდეგ თქვენი გრძნობები მაინტერესებს მის მიმართ. თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები. Ну, მოგწონთ ძალიან ერთმანეთი. ძალიან მოგწონთ ერთმანეთი, თქვენთვის კომფორტულია ერთად ყოფნა. ეს არის საუბარი, ეს არის ურთიერთ აზრების გაცვლა, გამოცვლა, მოსმენა. მოკლედ კომფორტულია. სულიერად კომფორტულია ეს ურთიერთობა. ძალიან მოგწონთ ერთმანეთი. ამ ურთიერთობაში მამაკაცის სურვილი უფრო არის თქვენკენ. თქვენ უფრო მამაკაცი უფრო ფიზიკურად ფიქრობს თქვენზე, იცით, აი ფიზიკურად მოსწონ ხართ. თქვენ უფრო სულიერად მოგწონთ. სხვადასხვა პიროვნება, რომელიც ესეთი ძალიან ქარიზმა აქვს, რაღაცნაირად შარმი აქვს და შეიძლება ითქვას, რომ ცოტა გაგიჭირდებათ მისგან, მისი სივრციდან გასვლა. აი ამ ურთიერთობაზე ვერ გეტყვით, რომ დიდხანს გავრცელდება და გაგრძელდება ეს ურთიერთობა, თუმცა შევეკითხოთ მოდით. რამდენად აქვს ამ ურთიერთობას დიდი ხნის არსებობის პერსპექტივა? ვნახოთ. გრძელვადიანი ურთიერთობაა, ვნახოთ აბა. გრძელვადიანი ურთიერთობა. თუმცა ემოციები ჩანს. რომანტიკული შეხვედრა, სასიყვარულო შეხვედრა, სასიამოვნო შეხვედრა არის აქ, ესეთი გულს რო უხარებს ადამიანს რაღაც, აი ესეთი შეხვედრები ჩანს.
და ვნახოთ აბა შემდეგ როგორ განვითარდება, როგორ განვითარდება, აი მე უშა დაკიდან ავიღოთ, როგორ განვითარდება. განვითარება ამ ურთიერთობას ექნება მშვენიერ, ძალიან კარგი. ძალიან კარგი. იცით, თან ამასთან ერთად თითქოს ფინანსებიც პარალელურ რეჟიმში, რაღაც ფინანსებიც ერთვება. შეიძლება ერთ სამსახურში ხართ, შეიძლება თქვენი პარტნიორია. ნუ რაღაცნაირად შეიძლება ის გეხმარებათ ფინანსურად. აი რაღაცა ისეთი სიტუაცია, რომ რაღაც ფინანსები ჩანს აი ამ ურთიერთობაში, როგორც დახმარება და ეს ფინანსები ათბობს თქვენს ურთიერთობას, რაღაცნაირად კომფორტულს ხდის უფრო. არ დაგავიწყდეთ, რომ თქვენ ერთად შეგიძლიათ რაღაც კარგი, კარგი საქმეები წამოიწყოთ ერთად. ხელი შემშლელი ფაქტორები ვნახოთ. ამ ურთიერთობის ხელი შემშლელი ფაქტორები. ხელი შემშლელი ფაქტორები, ნამდვილად არის წყალქვეშა დინებები. ან და შეიძლება ეს სულაც კარგი მიმართულებით რომ განვიხილოთ, ხო შეიძლება, რატომ უნდა ვიფიქროთ სულად მაინც და მაინც, რომ რაღაცა ახალი იწყება თქვენს ურთიერთობაში და აი ეს მოძველებული წარსულში უშვებთ და რაღაც ახლებურად, რაღაც ახალი გრძნობები, რაღაც რაღაცით წახალისება ხდება ამ ურთიერთობის, იცით, რომ უფრო მეტი ენთუზიაზმი, უფრო მეტი ლტოლვა, უფრო მეტი ხარისი, უფრო მეტი თითქოს სიყვარული, რაღაც აი ესეთი. და ხვალინდელი დღე, და უშოთ ისე. სიმბოლურად ვამბობ ხვალინდელ დღეს, ისე ვამბობ, საუბრობთ მომავალზე. თქვენი ურთიერთობის ხვალინდელი დღე. ქალბატონის მხრიდან ვინ არის ეს ქალბატონი? იცით რა არის? გაშლა, აი ეს საჯარო გაშლა ეკუთვნის როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს, ორივე სქესს. ქალბატონი, რომელიც აი ამ ურთიერთობაშია, ან შეიძლება მესამე პირი იყოს, მოდით ნახოთ, ნახოთ მესამე პირია. მესამე პირი ყوار. მოკლედ ქალბატონი, რომელიც არის ამ ურთიერთობაში, შეიძლება იყოს თქვენ, შეიძლება იყოს თუ თქვენ მამაკაცი ხართ, მაშინ თქვენი პარტნიორი. ქალბატონი, რომელიც არის ორსახოვანი. აი როგორც მედალს აქვს ორი სახე, ხო? ერთი ბნელი, მეორე ნათელი. შეიძლება ზოდიაქოთი ტყუპები იყოს. ან სასწორი. რაღაცა იცით, რთული ხასიათი ჩანს. რომ ხან გონიათ რომ უგებთ ერთმანეთს, ხან გონიათ რომ საერთოდ სხვადასხვა ხართ. აი ცოტა ისეთი სიტუაცია. ხან გონიათ რომ თქვენთვის გიждდება ეს ადამიანი, ხან კი სიცივეს გრძნობთ მისგან. ცოტა არ იყოს დამღლელია. კი, დამღლელია. მაგრამ ისეთ აი ესაც ეს არის ისეთი ურთიერთობა არის თქვენთვის გამოცდა, ერთგვარი გამოცდა. სამართლიანობის არგანი ამოდის. მოდით ნახოთ, აქ არის დაფარული ინფორმაცია. აი რას ფარავს ეს ინფორმაცია, ნახოთ. რას ფარავს ეს ინფორმაცია თქვენს გრძნობებს? ან მის გრძნობებს. აბა ნახოთ კონკრეტულად ვის ეხება ეს. სავარაუდოდ თქვენს გრძნობებს. სავარაუდოდ თქვენს გრძნობებს, იმიტომ რომ ის ჩანს აი ესე. ნახეთ, ის ჩანს ესე. მისთვის პრიორიტეტი არის საქმე. თუმცა თქვენზედაც ფიქრობს. მაგრამ თქვენ არ გაძლევთ იმდენ, არ გითმობთ იმდენ დროს და არ გაძლევთ იმდენ სითბოს, რომ თქვენ გეყოთ. ამიტომ თქვენ ხართ ცოტა არ იყოს ესე დათგუნული, ცოტა არ იყოს სევდიანი, ცოტა არ იყოს ფიქრებში. ხო. აბა ნახოთ მისი გრძნობა. მისი გრძნობა. მისი გრძნობა, მივადექით ამას. მისი გრძნობა თქვენს მიმართ ჩანს შემოკარგო, მისი გრძნობა მეტი რა გინდათ, თეთრ რაშზე ამხედრებული თქვენი პარტნიორი, ნუ თუ თქვათ ქალბატონები ზანდებით. ქალბატონის შემთხვევაში თქვენი პარტნიორი და თუ მამაკაცი ბრძანდება, აბა ნახოთ მისი გრძნობა. მისი გრძნობა, აი ნახეთ. მისი გრძნობა ასეთია, თქვენი პარტნიორი თუ მამაკაცი ბრძანდებით, ქალბატონზე საუბრობ ახლა. თქვენი შეყვარებული ქალბატონი მშვენივრად კარგად ახერხებს, რომ თქვენ დაგიმორჩილოთ, რაღაცნაირად თავისებური ბერკეტები აქვს, თავისებური მიდგომა აქვს თქვენთან. აი ასეთნაირად სიტუაციასაც კარგად მართავს, თქვენც კარგად მშვენივრად მართავთ. ყოველ შემთხვევაში ორივეს აწყობს ეს ესეთი ურთიერთობა. ისიც ბედნიერია და თქვენც. ისიც კმაყოფილია და თქვენც რაღაცა მომენტში. მაგრამ ერთი მხარე, რომელიღაცა მხარე არის აქ დაზარალებული. რაღაც მეტი უნდა, მეტი.
მეტი უნდა. რაღაც სრული ბედნიერებისთვის მეტი უნდა. მოდით ახლა შევეკითხოთ, რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე? ვინ ხართ და რა ხართ მისთვის? რას ფიქრობს თქვენზე? რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე? უთქვენოდ ძალიან გაუჭირდება. უთქვენოდ გაუჭირდება, თან იცით რა არის? რო ვთქვათ, რომ ასეთ ბედნიერია თქვენთან, ვერ ვიტყვი მაგას, რატომ იცით? იმიტომ, რომ თქვენი ხასიათები, თქვენი გაორება მას აფიქრებს. აი, ამაზე იქნებ იმუშაოთ ამ საკითხზე. აი, ნახეთ. პიროვნება, რომლისთვისაც პრიორიტეტი არის რაღაცას უფრო სხვა, რაღაცა მიმართულება. თუმცა თქვენ რომ დაკარგოთ, ცუდად გახდება. უთქვენოდ ვერ გაძლევს, მაგრამ სანამ თქვენთან არის, თან ცალკე სხვა რამეზე ფიქრობს. სხვა რამეზე, მიაქცეთ ყურადღება სხვა რამეზე და არა სხვა ვინმეზე. სხვა რამეზე. სხვა რამით არის დაკავებული, ეს არის საქმე. ეს შეიძლება იყოს აპირებდეს წასვლას შორგზაზე. არც ეს არ არის გამორიცხული. ვინ ხართ მისთვის? როგორი ხართ მისთვის? მოდით ჯერ ეს შეკითხვა დავუსვათ. როგორი ხართ მისთვის? როგორი ხართ მისთვის? ნახოთ. კაცრი. კაცრი ხართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისაღები ხართ. მისაღები ხართ, იმიტომ რომ ზოგს მაგალითად მოთხოვნილება აქვს, რომ პარტნიორი იყოს მკაცრი და მომთხოვნი და რაც უფრო მომთხოვნი და მკაცრია, უფრო უნდათ. უფრო მეტი ლტოლვა აქვს ამისანა ადამიანის მიმართ. Ну, არიან ესეთები. Да, ვინ ხართ აბა მისთვის? ვინ ხართ? ვინ ხართ? თქვენ ხართ მისთვის ენერგია. აი. თქვენ ხართ მისთვის ენერგია, დოპინგი. თქვენთან ივსება ენერგიით, იცით? კომფორტულად და კარგად გრძნობს თქვენთან თავს. თუმცა აი ამ ენერგიას სჭირდება განვითარება. ეს ერთგარი ბედნიერებაა, იცით, როცა ასე გრძნობს ადამიანი თავს ურთიერთობაში. თუ ამ ურთიერთობას არ განავითარებთ, ანუ სტაბილურად გრძელვადიანი თუ არ გახდება, მაშინ ჩაქრება და უკუგანვითარება იქნება. ეს მოვარდნილი ბედნიერება არის მათთვის. სამყაროს მოსწონს თქვენი ურთიერთობა. მოდით ნახოთ სამყაროს რამდენად მოსწონს თქვენი ურთიერთობა. ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს რაღაც შრომას, რომ შენარჩუნდეს. მონდომებას. სურვილს, რომ შენარჩუნდეს. აი სულ რაღაც როგორც ყვავილს რომ ვუსხავთ წყალს და წყალი რომ არ დავასხათ ხო გახმება ხო მცენარე. აი ასე რაღაც კვება სჭირდება თქვენს ურთიერთობას, კვება. ნახოთ აბა, თუ არ ყვებავთ, თუ არ გამოყვებავთ, რა იქნება თქვენს ურთიერთობის, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, განვითარების პერსპექტივა, რა იქნება? აქაც ჩანს, ნახეთ, ძალიან დიდი სურვილი, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. ორივე მხარე დაზარალდებით მორალურად, ორივე. შეიძლება ახლა ვერაფასებთ ერთმანეთს. მაგრამ რომ დაკარგოთ ერთმანეთი, თქვათ, ანუ თქვენ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან, ან ის გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, ხო, აი მერე მიხვდებით ერთმანეთის ფასს. და ნახოთ ახლა სამი კარტი ამოვიღოთ. სამი კარტი ამოვიღოთ. 1 2 3 თქვენი დაოჯახების სამი არკანი ამოვიდა. თქვენს თვალწინ ამოვიღე არკანები. ვერ იტყვით იმას, რომ მე ჩავაწყე რამე. ვერ იტყვით ამას. ვერავითარ შემთხვევაში. არც მონტაჟი არ მიმდინარეობს. ესევე ავტვირთავ YouTube-ზე. ამას შეხედეთ. ეს არის დაოჯახების არკანი. საკურთხეველი, ოჯახი, ბედნიერება. ნახეთ. აი ამ ულამაზესმა დასთან, ამ ულამაზესმა ბედნიერმა არკანებმა ეს ინფორმაცია მოგაწოდა თქვენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება თქვენზე? როგორი ხართ ან ვინ ხართ მის თვალში? აი ესეთი ხართ, შემოკარგო, რომ არაპირებს თქვენგან გასვლას, არ თქვენ არაპირებთ, მაგრამ სანამ ერთად ხართ, მოკლედ, რეზიუმეს სახით გეოვნებით, მაგრამ სანამ ერთად ხართ, არაფასებთ ერთმანეთს,
და საკმარისია რომ ან ერთი და ერთმა დააპიროს გასვლა ან მეორემ რომ მე უკვე დაიწყებთ ნერვიულობას ფიქს თუ როგორ დაიბრუნოთ ერთმანეთს. ასე რომ ნუ დაკარგავთ ერთმანეთს. თქვენ ხართ ერთმანეთის ბედი. აი ეს არის თქვენი ინფორმაცია, თქვენი პროგრამა. დიდი მადლობა რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ მოწონებაზე. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურველებს, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი ტაროსთან, მე მხოლოდ შუამავალი ვიქნები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. დაე ასრულებულიყოს აი ეს ინფორმაცია თქვენ ცხოვრებაში, ვისაც აი ძალიან გჭირდებათ დღეს აი ეს ამ საკითხის მოწესრიგება და თქვენი ურთიერთობის აი საბოლოო გაბედნიერებით დაგვირგვინება. გისურვებთ ბედნიერებას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრაზე.